მოკლედ მეგობრებო, თუ ვინმეს აქ სურვილი გამოვიდეს და მოგვილოცოს ეს ყველაფერი, შეგიძლიათ გამოხვიდეთ, ან ლექსი წაიკითხოთ, ან იცეკოთ. აი, იუეს ალბათ ბატონ კახა. ლექსი ვერ წავეკითხავ და ასეთ საზოგადოების წინაშე ნამდვილად წინასთან მომზადებაც კი იყო საჭირო, მაგრამ მე მოვითმინე ახლა და რო არ მოგილოცოთ არ შემიძლია, მეთუმეტეს რომ ეს ღონისძიება, რომელსაც ქვია სტუდენტობდი არ დადეგები, ეს არის ჩემი გამოგონებული, ჩემი შექმნილი ქალბატონ ნანა ლაშხიასთან ერთად 1999-1998 წელს, როდესაც მე ვიყავი ახალგაზრდობის სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარე. და დღეს წუხვარ იმის გამო, რომ აი ეს დარბაზი მე როგორც მახსოვს, მთელი 10 წლის განმავლობაში მე ამ საქმეს მსახურობდი და ყოველთვის ამ დარბაზში ტევა არ იყო. დღეს სინაკლებს ხედავ, აქ ტრიბუნა იყო ყოველთვის გაშლილი, გამგებელი, მოადგილე, ათლეტის გაყოფილების უფროსი, სპორტისა და ტურიზმის განყოფილების ყველა დიდი სამსახურების უფროსები აქ ტრიბუნასთან ისდნენ და ესალმებოდნენ აი ამ შესანიშნავ ახალგაზრდობას. შაშამი მომაგა, დღესაც რო ყოფილიყო, ისე არ ხდებოდა. არა მე შენიშნას კი არ ვიზრე, უბრალოდ უფრო სასიამოვნო იყო. ამბილად ორა შენიშნათამდე და თქვენ მადლობა ქალბატონებს ამბილს, რომ ის მომძანდით და აი ამ ბავშვებს მიულოცეთ აი ეს დიდი სიხარული და გაიზიარეთ მათთან ერთად ეს დიდი სიხარული. მეც მინდა გამიზიაროს დიდი სიხარული, მეც შევეცდები რომ დავბრუნდე აი 20 წლის წინანდელ წალენჯი ხაში და მეც შემოგიერთეთ რაღაც რაღაცეებში, შეიძლება მეც ვირბინო, მეც ვითამაშო რაღაცა თუ ამის დრო მექნა და ვიმღერო და ასე შემდეგ. ასე რომ გილოცავ სული და გულით. ასე ვიმოცავ და მადლობას ვეუბნები ორგანიზატორებს, ქალბატონო ტრიჯინა ოლღა გასწავლა. ბატონო ბაკურ და ყველას მოგესალმები და გილოცავ ამ დიდი ღონისძიების დაწყებას.